ყველას მოგესალმებით კვლავ მეგობრებო, ესე იგი ჩვენ უკვე ჯვარზე ვართ, აი ეს არის ჩვენი მანქანა. აქ ვართ შეკრებილი ქალები ჯერჯერობით, ეხლა შემოგვიერთდებიან, ერთი ქალბატონი უკვე წავიდა, დღეს ვერ ვნახეთ და აი ეს არის ჩვენი მანქანა. ვინც მოხვალთ და დაინახავთ ამ მანქანას, შეგიძლიათ თუ შიგნით ვიყავით, იმიტომ რომ შეგვცივდა და რაღაც შიგნით თუ ვიყავით, აი ესე მოგვიკაკუნეთ აქ. აი აქ მოგვიკაკუნეთ და შიგნით ვიქნებით ჩვენ. ჩაგირთვია გოგო გაშრობის პირას არის. ხო, კი. მოკლედ ერთი სიტყვით, ჩვენ აქ ჩავწერთ ყველა იმ ადამიანის, ეხლა დავიწყებ უკვე ჩაწერას, ყველა იმ ადამიანის სიტყვას, მოსაზრებას, გეგმას, ჩაიწერება ეს ყველაფერი და ჩავიწერთ და როგორც ლაივში ჩაიწერება, ასევე ფურცელზე დაიწერება, რომ რას ვაპირებთ საქართველოსთვის საკეთილდღეოს, რა გეგმებს ვაწყობთ და რა არის ჩვენი ინტერესები საერთოდ, რა გვინდა საქართველოსთვის, რა პრობლემებს ვხედავთ საქართველოში, რა სასიკეთოდ მომავალს ვხედავთ საქართველოსთვის. უამრავი ხალხია აი ესე დარიარება, მაგრამ როგორც ესეთი ჩვენთან მომავალი პირები, მხოლოდ ქალბატონები ვართ, აი ქალბატონები ჯერჯერობით ვნახოთ რა იქნება. ნებისმიერი ადამიანი ეხლა მკითხეს და მირეკეს რამდენ ხანს დარჩებიო, ჩვენ ვრჩებით, მე ვრჩები აქ ამ მანქანით. შეიძლება ქალბატონები წავიდნენ დღეს, მაგრამ აუცილებელი არ არის ყველა ერთად ვიდგეთ. მთავარი არის ის, რომ მოხვიდეთ, გავეცნოთ ერთმანეთს, გაგიცნობთ, გაგვიცნობთ და ასე იქნება წინსვლა და საქმის კეთება. აბა თქვენ ისეთ კარგად იყავით დროებით და თქვენ ალბათ იხილავთ მალე ასევე ჩანაწერებს, რომელშიც თვითონ წარადგენენ ადამიანები თავის თავს, იმ იდეებით და იმ მონაცემებით, რითიც მოვლენ. გაგოცით. გააზიარეთ ეს ვიდეო მართლა, რომ ყველამ ნახოს და ყველას შეეძლოს და ქონდეს იმის საშუალება, უფრო სწორედ მივიდეს ინფორმაცია, რომ აქვს იმის საშუალება, რომ თავისი იდეით, თავისი სიტყვით მოვიდეს, სულ ერთია რა წარმომადგენელია, მთავარია იყოს ქართველი და საქართველოსთვის, საქართველოს კეთილდღეობისთვის დაინტერესებული ადამიანი.